მცირე ინციდენტი მოხდა რუსთავში ქართული ოცნების მხარდამჭერთა შეხვედრაზე ტაბიძის ქუჩაზე შეტრებილ მოსახლეობასთან მისულ სოზარ სუბარსა და ზვია ძიძიგურს სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ელდარ მამედოვი დახვდა, რომელმაც შეხვედრის ჩაშლა სცადა. ინციდენტის მიუხედავად ქართული ოცნების წარმომადგენლებმა მოსახლეობასთან საარჩევნო გერმებზე საუბარი შეძლეს. კოალიციის ლიდერები ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდნენ და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. Ai adamia, აუცილებლად არა მარტო თავის არჩევნებს მოიგებს აქ, არამედ მთელ ქვემო ქართლში რუსთავმა ძალიან სერიოზული სიტუაცია უნდა თქვა. ზვია ძიძიგურის წარსული ვინც არ იცის, იმას საქართველოს ისტორია არ იცის, მაგრამ ჩვენი წარსული არ იცის და ღიძინა ივანიშვილი ოქროს სასოები ჩაეწერება საქართველოს ისტორიაში.